გასალმები ჩვენ სტუმარს სტუდიაში ბატონ ზაზემოდით დავიწყო ჩოთაძის გადადგომის თემით. თქვენს ჰქონდა დღეს კომენტარი ამ თემაზე. გვითხარით პირველ რიგში კიდევ ერთხელ თქვენი პოზიცია, რას აჩვენებს, რა სიმპტომია ეს სრული სურათისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ну, ჩვენ შოთაძესთან დაკავშირებით პრინციპში ახალს ვერაფერს ვერ ვიტყვით. ეს ჩვეულებრივად არის იმის დადასტურება, რომ ივანიშვილი შეგუებულია იმ აზრს, რომ ის კარგავს ხელისუფლებას, ვინაიდან დღეს ქართული ოცნება იმყოფება მისი რეიტინგის ისტორიულ მინიმუმზე. ამიტომ ჩვენ ახლა რომ გადავავლოთ თვალი ყველაფერს, როგორ გავიდა კონსტიტუციური ჩარჩოებიდან ივანიშვილი, როგორ დაიქვემდებარა ეს კონსტიტუციური ორგანოები, მე გულისხმობ სასამართლოს, როგორ ყავს ეს სასამართლო, თქვათ, მისი დირექტივის ქვეშ მიბმული, როგორ ყავდა გენერალური პროკურორი, რომელსაც სადღაც ერთ წელიწადში უკვე ვადა გადიოდა. შესაბამისად, ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ვადის ამოწურვას ის არ დაელოდა და კიდევ ერთ ახალ ლოიალურ შოთაძეს დანიშნავს ალბათ ამ თანამდებობაზე, რათა ის შეხვდეს უფრო მომზადებული და უფრო ძლიერად, როგორც თქვათ, ყავს ახალი CSKO-ს თავმჯდომარე, ყავს ახალი სახალხო დამცველი, რომელიც ლოიალურია მის მიმართ, შემოიტანა რუსული კანონი, რომლითაც ის ფიქრობს, რომ ასუსტებს არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებმაც ერთ-ერთმა უნდა შეაფასოს არჩევნების ლეგიტიმურობა, გამჭვირვალობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იმისა, რომ აქაც მყარად იგზნოს თავი. მაგრამ ჩვენ ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა, რომელიც აგერ უკვე ერთვეზე მეტია ვითარდება რუსთაველზე და არა მარტო რუსთაველზე, აჩვენა, რომ ქართველი მოსახლეობა, საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა მზად არის იმისათვის, რომ ხელისუფლება შეცვალოს და ამას ძალიან კარგად უყურებს ივანიშვილი. ის ცდილობს, რომ როგორმე ამ ინსტიტუციების ხელში ჩაგდებით, ამ თავისი თოჯინების გამოცვლით, რაღაც იქ ვადების რაღაც განახლებით, თითქოს ამით მიაღწევს სასურველ შედეგს, მაგრამ ვერ მიაღწევს სასურველ შედეგს, იმიტომ რომ ამას აჩვენებს კვლევები, ამას აჩვენებს საზოგადოებრივი პროტესტი და მე დარწმუნებული ვარ და ეს არ არის მარტო ჩემი აზრი, 26 ოქტომბერს ქართველი ხალხი ივანიშვილს ეტყვის ერთხელ და სამუდამოდ არას და მინიმუმას გაუშვებს ოპოზიციაში და მაქსიმუმ შეიძლება კიდე მეტ სურპრიზებსაც ველოდოთ. იბატონ, აი კობახიძის დღევანდელ განცხადებაზეც მინდა რომ გთხოვოთ შეფასება. ევროკომისარს ადანაშაულებს პრაქტიკულად ლიკვიდაციით მუქარაში. ეს რა შეიძლება იყოს ახლა ივანიშვილის კობახიძის მიზანი, ეს ერთგვარად ახალი რეპრესიებისთვის მზადების დაანონსებაც ხომ არ არის, როგორ გქონიათ? ნახეთ, საფუძველს ხომ არ ამზადებს ამისთვის. ცოტა რთულია ამაზე რაღაც სერიოზული კომენტარის გაკეთება და სერიოზული პასუხი. ეს მე ვფიქრობ, რომ ეს თვითონ თავისი შინაარსით ეს განცხადება სამედიცინო შემთხვევაა. Ну, მე ძალიან მაფიქრებს ის, რომ ესეთი ჯანმრთელობის მქონე ადამიანი დღეს მართავს ქვეყანას, ну ფორმალურად, ну ხო, ივანიშვილი მართავს, მაგრამ პრემიერ-მინისტრია, კონსტიტუციური თანამდებობა უჭირავს ისეთი ადამიანს, რომელიც ქვეყანაში არის პირველი პირი კონსტიტუციიდან გამომდინარე, ხო? და აქედან გამომდინარე ის, რომ ესეთ განცხადებებს აკეთებს, ამას აქვს რაღაც აი სამედიცინო გამოვლინება, მე ესე ვფიქრობ და თუ პირიქით მიზანმიმართული სულა ტოტალიტარიზმის და სულიად გაცხადებული და გააზრებული პოლიტიკა. ეს რა თქმა უნდა ამ ჩემ განცხადებას თავი დაპირთვა ჰქონდა, მაგრამ აქ იკითხება საზოგადოების რაღაც პანიკაში შეყვანის მცდელობა, რომ თითქოს აი როგორც მაგათა აქვთ ახლა ამ ბოლო დროს ნარატივი, რაღაც გლობალური ომის პარტია, იქ მასონები, რაღაც ლუმინატები, რაღაც აი ზღაპარში უნდათ რომ ამყოფონ ხალხი. ანუ ქართული ოცნება ფაქტიურად გახდა ქართული ზღაპარი, ოღონდ რაღაც ბოროტი ზღაპარი, სადაც ეს კეთილი და ბოროტი ეხა ხვდებით ყველა, ხო? ანუ რომელი საით არის და როგორ არის, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი ახალგაზრდები, რომლებიც ერთვეზე მეტია ქუჩაში არიან და ჩვენც მასთან ერთად გავართ, მე მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ შედეგი ის, რომ საქართველო ამ გამოწვევიდან
გავიდეს გამარჯვებული და ქართველმა ხალხმა თავის სანუკვარ მიზანს მიაღწიოს, რასაც ჩვენი ისტორიული არჩევანი ევროკავშირის წევრობა ქვია, ეს აუცილებლად მიღწევადი იქნება. აქ მთავარია ის, რომ ეხა ჩვენ მშვიდობიანად მივიდეთ 26 ოქტომბრამდე და იქ ჩვენი ნება გამოხატოთ კონსტიტუციურ ფარგლებში და კანონმდებლობის დადგენილ წესით. დანარჩენი, მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე გადაწყვეტილია, რომ ეს ხელისუფლება, როგორც უკვე მოგახსენეთ, მინიმუმ წავიდეს ოპოზიციაში. კი ბატონო, რთულია პროგნოზირება, რა შეიძლება მოიმოქმედოს ქართულმა უცნებამ მომდევნო თვეების განმავლობაში, ახლა არჩევნებამდე პერიოდში. ექნება თუ არა ამას გავლენა, როგორ ფიქრობთ, მათ შორის ამ მსჯელობაზე ოპოზიციისთვის გამარჯვების რომელი ფორმულა არის უფრო ახლა სწორი, რა დაამარცხებს ივანიშვილს? თქვენ გულისხმობთ გაერთიანებას? გაერთიანებას, რამდენიმე ცენტრს. საერთო სიას. კი ბატონო. ნახეთ, ჩვენი პოლიტიკური პარტია ძალიან ყურადღებით აგვირდება ამ პროცესს, იმდენად რამდენადაც მოგეხსენებათ, რომ საზოგადოების დაკრეთა, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის ის, რომ ეს ხელისუფლება შეიცვალოს. როგორ შეიცვლება ეს ხელისუფლება კონსტიტუციურ ჩარჩოებში, არჩევნებზე? ამის ფორმულები იყოს შეიძლება სხვადასხვა. ეხა მე ვერ დავდებ თავს, რომ რომელიმე ფორმულას თქვათ აქ გავაჟღერებ და ეს ერთადერთი იქნება და უალტერნატივო, მაგრამ დღეს პოლიტიკური მოთამაშეები, რომლებიც არიან ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ისინი რასაც დღეს აფიქსირებენ, ჩვენ ამას ყველაფერს უყურებთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა, ჩვენ მივდივართ ჩვენი გზით და შესაბამისად მაგალითად ეხა თქვენ თუ უფრო შორს წავალთ, მაგალითად ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნებოდა ყოფილი და ანუ მოქმედი ნაცები, ანუ ძველი ნაცები მაგალითად როგორ გაერთიანდებოდნენ. ჩვენ თუ ამას დავინახავთ, ისინი როგორ გაერთიანდებიან, ჩვენ საქართველოსთვის, ჩვენ პოლიტიკურ ლიდერს გიორგი გახარიას არაერთ გზის აქვს ნათქვამი, რომ საქართველოსთვის ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ ნაბიჯზე წავიდეთ. მაგრამ ჩვენ ვაკვირდებით პროცესს. დიდი მადლობა. მადლობა ზაზა თავაძე, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, მას ვემშვიდობებით.